მე დეა მერაბიშვილი, სეუს მონაცემთა მეცნიერების და ხელოვნური ინტელექტის პირველი კურსის სტუდენტი. გიორგი საგურიშვილი, 21 წლის, სტარტაპ სტიმულის თანადამფუძნებელი და გენერალური დირექტორი, სეუს სტუდენტი. მე ვარ ზაალ ჭუმბურიძე, სეუს მეორე კურსის ინფორმაციული ტექნოლოგიების სტუდენტი. პირველ რიგში ვიგრძენი აღფრთოვანება. პირველ რიგში ძალიან გამიხარდა და ვიგრძენი ასევე უდიდესი პასუხისმგებლობა. ეს იყო გააზრების მომენტი, როცა მივხვდი, რომ ჩემი ოცნება რეალობად იქცა. ვფიქრობ, რომ MIT-ში მიღებული გამოცდილება ჩემთვის მნიშვნელოვანი იქნება როგორც პიროვნულად, ასევე კარიერული ზრდისთვის. ეს ჩემთვის უდიდესი გარდამავალი ნაბიჯი იქნება გლობალური სტარტაპ ეკოსისტემის გაცნობისთვის და ასევე ვფიქრობ, რომ საინტერესო კავშირებს შევიძენ. MIT-ში მიღებულ გამოცდილებას და ცოდნას გარდამტეხი როლი ექნება ჩემს სტარტაპერულ კარიერაში, რადგან მსოფლიოს წამყვანი ანტრეპრენერები და სტარტაპერები გაგვიზიარებენ მათ გამოცდილებას. MIT-ს პროგრამაში მიღებული გამოცდილება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი როგორც პიროვნული, ასევე კარიერული განვითარებისთვის. ბავშვობიდან ვარ მარველის დიდი ფანი. შესაბამისად, როდესაც რკინის კაცის პირველი ეპიზოდი გამოვიდა, ტონი სტარკმა ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა და ჩემი ბავშვობის ოცნება MIT-ს უნივერსიტეტში სწავლა იყო. როდესაც MIT-ს შესახებ გავიგე და დავინტერესდე ხელოვნური ინტელექტით და ტექნოლოგიებით, იქ სწავლა ჩემი უდიდესი ოცნება გახდა, რომლის ახდენის საშუალებაც ახლა მეძლევა. პირველ რიგში პროგრამის მონაწილეებთან და მენტორებთან წარმოვაჩენდი ჩემ პირად გამოცდილებას, რომლებიც სტარტაპ ეკოსისტემაში მივიღე და შევეცდებოდი თავი დავემახსოვრებინო მათთვის, როგორც ინოვაციებისადმი მიდრეკილი ადამიანი, რომელსაც სურვილი აქვს გლობალური პრობლემები გადაჭრას მარტივი სოლუშენებით. მე როგორც სეუს სტუდენტი მოხარული ვარ, რომ ქართული სტარტაპ ეკოსისტემის წარდგენის შესაძლებლობა მექნება მსოფლიო ბაზარზე და ყველაფერს ვიზავ იმისთვის, რომ ეს წარდგენა დასამახსოვრებელი და საინტერესო იყოს. ჩემი მთავარი გზავნილი არის, რომ შენი თავის მოტივატორი უნდა იყო მხოლოდ შენ, რადგან შენს გარდა არავის არ შეუძლია შენი იდეების და მიზნების მიღწევა. იქ მყოფ მენტორებს და ლექტორებს თავს დავამახსოვრებ ჩემი მიზანდასახულობით და ასევე იქ მიღებულ გამოცდილებას და ცოდნას გავუზიარებ სეუს სტუდენტებს. მაქსიმალურად ვეცდები მენტორებს და სტუდენტებს თავი დავამახსოვრო ჩემი ცნობის მოყვარეობით და შრომის მოყვარეობით, ხოლო სეულს წარმოვაჩენ უნივერსიტეტს, რომელიც ყოველთვის ცდილობს ფეხი აუწყოს ინოვაციების განვითარებას და მაქსიმალურად გავუფართო შესაძლებლობები თავის სტუდენტებს. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს შესაძლებლობა არის უპრეცედენტო საქართველოში და ყველა სტუდენტმა აუცილებლად უნდა მიიღოს მონაწილეობა, ვისაც მეწარმეობა აინტერესებს. ერთადერთი შევა, რასაც მათ ვეტყოდი ამ განხრით, არის ის, რომ არ შეეშინდეთ რისკების აღებით და იშრომონ ბევრი ამ მიზნის მისაღწევად. სტუდენტებს ვურჩევ, რომ გამოიყენონ ყველა ის შესაძლებლობა, რომელსაც სეუ აძლევს მათ და არასდროს დაიხიონ უკან, გამოცადონ თავიანთი თავი ყველანაირ ასპექტში. სტუდენტებს ვურჩევდი იყვნენ თავდაჯერებულები და გამოიყენონ ყველა შესაძლებლობა, რომელსაც სეუს თავაზობს.